მოგესალმებით, მე საპაკაველაშვილი ვარ და ეთერში სავალდებულო საინფორმაციო გამოშვება. Დღეს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომა გაიმართა, რომლის დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე მაიას ქიტიშვილმა განცხადებები გააკეთა, სადაც საზოგადოებას გააცნო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. Კერძოდ, კვლავ ძალაში რჩება მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა დიდ ქალაქებში, ესენია თბილისი, რუსთავი, ქუთაისი, ბათუმი, გორი, ზუგდიდი, ფოთი და თელავი. ხალხმა ფეხით იაროს ჯობიო გადმოგვცეს. Ასევე ძალაში რჩება საქალაქთაშორისო ტრანსპორტის გადაადგილების შეზღუდვა მთელი ქვეყნის მასშტაბით. Ბაზრობები არ გაიხსნება, ალბათ იმიტომ, რომ იქ მომუშავე ხალხმა უდიდესი ონლაინ გაყიდვების ქსელი შექმნა და ფიზიკური კონტაქტიც აღარ არის საჭირო. Მუშაობას გააგრძელებენ აგრარული ბაზრობები წესების სრული დაცვის პირობით. 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით ზემოაღნიშნულ ქალაქებში, დიდ ქალაქებში COVID უსაფრთხოების ყველა წესის დაცვის შემთხვევაში მუშაობას განაახლებენ სავაჭრო ობიექტები და რაც ყველაზე მთავარია, ტანსაცმლის მაღაზიებში გასახდელები დახურული იქნება, ასე რომ შვიდა შეგიძლიათ ამ პერიოდში დაგროვებული ფულით უსაფრთხოდ იშოპინგოთ. Სასტუმროების რესტორნები მუშაობენ მხოლოდ 21 საათამდე, ხოლო 21 საათიდან დაშვებული იქნება მხოლოდ ნომრებში მომსახურების სერვისი, ხოლო სხვა რესტორნები და კვების ობიექტები კვლავ განაგრძობენ მუშაობას მხოლოდ გატანის სერვისებზე. Და ბოლოს, კვლავ ძალაში რჩება გადაადგილების შეზღუდვა მთელი ქვეყნის მასშტაბით 9 საათიდან დილის 5 საათამდე, როგორც ქვეითად, ასევე ავტომობილით გადაადგილების შემთხვევაში და ბრიფინგის ბოლოს ქალბატონო მაიამ ყველას გვირჩი რომ წინა საახალწო დღეს ასწავლული უნდა აღნიშნოთ მოგრძალებულად და ვიწრო წრეში, რისთვისაც მას მადლობა ამ შესანიშნავი რჩევისთვის. Და ამ ყველაფრის ფონზე შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ განაგრძობს ხალხის დაჯარიმებას. Ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში მოქმედი რეგულაციების დარღვევის 972 ფაქტი გამოვლინდა. Ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ ვებ გვერდზე წერს. Პოლიციამ ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსის 52 მიათე მუხლის შესაბამისად, ანუ 2000 ლარით, 104 ფიზიკური პირი დააჯარიმა, ხოლო 52 მ11 მუხლის შესაბამისად, იგივე 20 ლარით, 870 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. შეგახსენებთ, რომ განმეორებითი ჯარიმა სამართალ სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს, ესეთ ქვეყანაში გვიწევს ცხოვრება. Და ბოლოს, ერევანში მასობრივი საპროტესტო აქციები იმართება ოპოზიციის მიერ დაფუძნებულმა სამშობლოს გადარჩენის მოძრაობამ. 22 დეკემბერის საყოველთაო გაფიცვის დღედ გამოაცხადა ოპოზიციის ორგანიზებით ერევნის სხვადასხვა ნაწილში მომიტინგეები დილიდან შეიკრიბნენ და რესპუბლიკის მოედნისკენ გაემართნენ, სადაც ამწუთებში სამოქალაქო დაუმორჩილებლობის აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები სომხეთის პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას მოითხოვენ. ესეთი ახალი ამბები ქონდა ამ წუთისთვის, თუ რამე საინტერესო მოხდება ქვეყანაში, აუცილებლად დაგიბრუნდებით. თვალყური გვადევნეთ, კაცმარიც რა იქნება.